მოგესალმებით ეს ქეფაქტიულ ბლაკ ბოქს ვიდეო დღეს მე ვოლ გასაანდია დღეს არის უკვე მეოთხე გაკვეთილი და მე მინდა გასწავლოთ დღეს თუ როგორ გავაკეთოთ ვიდეოს translation effecti რა არის translation ანუ გამჭვირვალობის ეფექტი ერთი ნუ გაფართოებით 3-7-ზე ა ყველაფერს აგიხსნით რა როგორ არის. შევიდეთ რა როგორ არის უკვე. ხო, ანუ ჩავხდოთ სონი ვეგასი, მიცეთ ახალი პროექტი new დიახ ავიღოთ control opt გავხსნათ ვიდეო. გავხსნათ ვიდეო, დიახ. ну мне როგორც ყოველთვის პირველი ორი ტუტორია წავიყვანე 1023-ზე, მაგრამ მეოთხესაც გადავიტანა 1023-ზე. ავტვირთოთ კიდევ ერთი სურათი, მაგრამ უკვე და სურათი ავტვირთოთ, დიახ, ზუსტად სურათი. სურათს ავტვირთავ მე. აი მაგალითად აი ეს, ჩვენი ჩანელის სურათი. მოწები alt dd mixers. ვაუ, ხებრადან არ ჭირდება mixer-ი ამ შემთხვევაში. და აი სლაიდერზე გადაყავს ვიდეო. ანუ გასწავლით დღეს თუ როგორ გავაკეთოთ 3-7-ის გაფართოების translate effect. ჯერ განახეთ რა რას ნიშნავს. ეს არის ვიდეო. და გავაკეთეთ ვიდეო ეფექტს. ახლა translation 3-7. სამშვიდი, იმიტომ რომ მე 3-დან 7 ფრეიმამდე კეთდება გადასვლა. ანუ რას ნიშნავს? გადაყვეთ ნებისმიერი სურათი, სასურველი იყოს ვიდეო და სურათი. გადაყავს ესეთი ეფექტი, ახაც ნუ ესეთი სილამაზისთვის ვაკეთებთ ესეთ შესვლას, ასევე ვაკეთებთ ასეთ შესვლას. როგორც ხედავთ, ჩვენი სურათი ვიდეოს ფარავს და აღარჩანს. როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ჩვენი ვიდეოც ჩანთოს სურათთან ერთად? ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ვაწვევით mask, ანუ маска. ვაწვევით აი ამას უბრალოდ. თავარია სწორად მოვნიშნოთ ეს ჩვენი black box. გადავდივართ პოზიცია. გადავდივართ აი აქ. დავდ გავთ ამას აქ. შემდეგ გამჭვირვალობას შედარებით ვუკლებთ და ვაკეთებთ ამას. გადავდივართ პირი ხოდ, ანუ გადასვლები და გავაკეთოთ რამე ლამაზი გადასვლა. აი ესეთი გადასვლა გავაკეთოთ, ძალიან კარგი. გამოდის ესეთი ეფექტი. ამავდროულად ვაკეთებთ ვიდეო ეფექტებს. ვაწვევით TV simulator. ავიღეთ reset on და ვაწვევით animate. და სადღაც აი ესე შუისკენ 22 frame-ზე გავაკეთეთ ამ ეფექტს. გადავდივართ წინ. და ვაკეთებ ესეთ ეფექტს. და ჯამში გამომდის ესეთი რა. ვაწვევით პირი ხოდ. ვაწვევით ამას აქ. გადავდივართ ბოლოსკენ. და გადა 2500-ზე გადაყავს. ჯამში გამოდის ესეთი ეფექტი. და შემდეგ შეგვიძლია გავაკეთოთ რენდერი. ეს იყო Black Box Studio's K Effective. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.